დეიწყებ, ეიცე და ახალად დეიწყებ. მათემატიკა არის ტყვილი. ტყვილი არ არის მათემატიკა. ცოდნა არის, ცოდნა. ხალხი იძახის რომ ცხოვრება არის აგებული მათემატიკაზე. არ იცი რა. ახლა უყურე. 20 წლის ხარ შენ. მე ვარ 60 წლის. რამდენჯერ მოთავსდება შენი ასაკი ჩემ ასაკს? ასაკში მაინც სიკრიტვის მნიშვნელობა რატომ უცლი ხალხს? რამდენჯერ მოთავსდება? ბიჭო, სამჯერ. 20 წლის მერე შენ ხარ 80 წლის, მე ვარ 80 წლის, შენ ხარ 20 წლის. შენი ორი ასაკი მაქვს. უყურე, შენი ორი ასაკი მაქვს უკვე, სამი ასაკი აღარ მაქვს. ბიჭო, ორი ასაკი. კიდე 20 წლის მერე მე ვარ 100, შენ ხარ 60. შენი ორი ასაკიც აღარ მაქვს უკვე. 60 რომ იყო და 80 იყო. აი უკვე რატო იმასაც 20 ვუმატებ, მეც 20 ვიმატებ. ბიჭო, ასაკის დაშორების მანძილი თუ იცვლება. მათემატიკა ტყუილია. ტყუილია მათემატიკა. ხედავ? ტყუილია მათემატიკა ჯერ. ყოფაში გაბლაყვნებ შენ. ამაში არ გაბლაყვნებ ჯერ ვერ ხდები რა. ავიდა რომ ეგ 20 და 40 მაშინ რამეს შეიცვალა. არ ვიწყებ 40, 6 წლის არის დანიელი, მე ვარ 30. მათემატიკის მასწავლებელი დამაკავნიეთ მე. ხუთჯერ უფროსი ვარ მასზე. 6 წლის მერე არის 12 წლის დანიელი. მე ვარ 36 წლის. 36-ში 12 რამდენჯერ მოთავსდება? სამჯერ მოთავსდება ჯო. ნახე ხუთჯერ უფროსი კი აღარ ვარ მასზე, ხუთი ასაკი კი აღარ მაქვს მისი. სამი ასაკი მაქვს უკვე მისი.